გამომშვიდობისა. ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორი. ახალ ამბებს მაია ძაგანია გაგაცნობ. სამეგრელოს ქუჩის მაცხოვრებლები ავარიული გზის მოწესრიგებას ითხოვენ. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ტენდერი უკვე გამოაცხადა. სარეაბილიტაციო სამუშაოები იქ რამდენიმე დღეში დაიწყება. Სამეგრელოს ქუჩის ბინადრები ავარიულ გზას აპროტესტებენ. ამობაში ეს პრობლემა მრავალი წელი არსებობს. ძიმეწონიანი მანქანების გადაადგილება მოსახლეობის დისკომფორტს იწვევს. გაუსაზრის პირობები გვაქვს. იმდენი მტვერი შემოდის აქანე. ამ იამში რო ჩავარდებიან მანქნები, დიდი ტრაილერები დადეს. ტრაილერებს ვერ აოდივართ, გზაზე ვერ გადავდივართ და ერთი ამბავია. Kemains zamains gagviketo rom tveri ar shemovides. Verdadis manknebi ro da daqins bavshebi skolashi ver midian sasali ambavia. Vitskhovt amis sheketebas raskma unda. At bolshikh mashin trisutsya. Steny vnutri sidim, vsyo drozhit. Ну надо ремонт делать. Пыль несётся не только отсюда, даже вот в эти дома, которые сзади стоят, живут. Люди. А летом или сухая погода, нельзя двери открыть. Все магазинчики, буфетики, все сидим закрытые, потому что слоем пыль стоит. Ეს არ არის ერთადერთი პრობლემა, რაც სამეგრელოს ქუჩის მაცხოვრებლებს აწუხებთ. Большие машины устроили там стоянку. Мы не против, пусть стоят, если им это разрешается, пусть стоят. Но тогда там надо положить тоже асфальт или гравием засыпать. Потому что оттуда колесами выносится вся грязь, особенно после дождя. И у нас опять пыль столбом стоит. Асы შეიძლება ეხანე რამბავია და რა ხდება იქან. მოსახლეობა შეწუხებულია. ძალიან შეწუხებულია მოსახლეობა. მზადდება ახალი პროექტი, რომელიც მძიმეწონიანი მანქანების ქალაქში შემოვლით გზის მშენებლობას ითვალისწინებს. აღნიშნულ პროექტზე მოლაპარაკებები ქალაქის მერიას, პორტის ადმინისტრაციასა და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს შორის მიმდინარეობს. მოგეხსენებათ, ამ ქუჩის რეაბილიტაციას ახდენს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ეს არის მათი პრეროგატივა. გამოყოფილია 2 მილიონი ლარი, ჩატარდა ტენდერი და გამოვლენილია ტენდერში გამარჯვებული ფირმა, რომელიც ჩაატარებს ამ სამუშაოებს. მერიაში განმარტავენ, რომ ქალაქის ტერიტორიაზე პარკირების საკითხი მოუგვარებელია. აღნიშნულ თემაზე სპეციალური ჯგუფი მუშაობს. რაც შეეხება სამეგრელოს ქუჩაზე არსებულ ავტოსადგომს, მერის ინფორმაციით მისი მოწესრიგება აღნიშნული გზის რეაბილიტაციის პარალელურად მოხდება. იმ შემთხვევაში, თუ სამეგრელოს ქუჩის რეაბილიტაცია უმოკლეს ვადებში არ დაიწყება, მოსახლეობა ცენტრალური მაგისტრალის ბლოკირებით იმუქრება. Kurijis kučis მაცხოვრებლებმა გაზგასამართის სადგურის მშენებლობა გააპროტესტეს და აქცია გამართეს. მათ მჭიდრო დასახელებულ უბანთან ახლოს გაზგასამართის სადგურის მშენებლობა დაუშვებლად მიაჩნიათ. ეს უკვე მესამე აქციაა, რომელიც მოსახლეობამ გამართა. Ადგილზე მალთაყვის უბნის მართვის ტერიტორიული ორგანოს თანამშრომლები მივიდნენ. ჩვენს გარეშე რატო კეთდება ესეთი რაღაც? ეს არის იგივე რაც ბომბი დადგა და ბომბის ქვეშ განყოფილი ნებისმიერი ჩვენთაგანი არ მოსახლეობა, რომელიც არ არენდაბლია, სადაც არ უნდა იკითხოთ, ხო? ეს მოსახლეობაში არსად გაკეთებულა. გაზგასამართის სადგურის აღაშენება ყოველთვის მიმდინარეობდა. მართალია პარამეტრებში შეიძლება, მაგრამ ეს პარამეტრები ბოლო წლებში შემუშავებული პარამეტრებია. იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვიცი გაზგასამართის სადგურის საერთოდ მოსახლეობიდან ძალიან შორს უნდა იგებოდეს. საკრებულოსთან არსებულმა საზოგადოებრივმა საბჭომ დღევანდელ სხდომაზე საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობაზე იმჯელა. როგორც გაერკვა, განსაკუთრებული პრობლემები მალთაყვის უბანში დევნილთა ახალ დასახლებაში მცხოვრების სკოლის მოსწავლეებს ეხებათ. დღევანდელ სხდომაზე საბჭოდან ერთი წევრის, გიორგი მოისწრაფიშვილის გასვლის შესახებაც იმჯელეს. სკოლაში მიმავალი მოსწავლეები ვერ ასწრებენ იმ ტრანსპორტის მომსახურეობით სკოლაში, ამიტომ იძულებული ხდებიან მშობლები, რომ ცალკე ტაქსი აუყვანონ და ცალკე დამატებითი ხარჯები გაწიონ. ეს საზოგადოებრივი საბჭო გარკვეულწილად ფორმალური არის, საკრებულო მაინც ცდილობს დამოუკიდებლად მიიღოს ყველანაირი გადაწყვეტილება. Ат сети серьёзული რეკომენდაცია საზოგადოებრივი საბჭოს მიერ შემოშავებული არ ყოფილა და შესაბამისად აგრეგულოსაც არანაირი რეკომენდაცია თქვა არ გაუთვალისწინებია.
აფხაზეთიდან დევნილი მომცემლი ძეების 7-სულიანი ოჯახი 18 წელია ქირიცხოვრობს. ოჯახის ერთ-ერთ წევრი იმედო მომცემლიძემ სამხედრო სავალდებულო სამსახურის შესრულების დროს ფიზიკური ტრავმა. ოჯახის ძირითადი შემოსავალი მიზერული დახმარების თანხა, რომელსაც იმედო ყოველთვიურად იღებს და იგი 70 ლარს შეადგენს. მალე ოჯახი თავშესაფრის გარეშე დარჩება. აპრილის ბოლოს მათ დაკავებული საცხოვრებელი ფართის დატოვება მოუხდებათ. არ შემიწუხებია არც ერთი, არც არაფერი და ეხლა რომ მომაქციონ ყურადღება. მარტო ჩემი თხოვნა იქნება ეს, საცხოვრებელი ბარდით, იმიტომ რომ პატარა ბავშვები მყავს, საწავიდე, მცირეწლოვანი ბავშვებია, 4 და 5 წლის არის, სად გადავიყვანო, საწავიდე, კი, გადავსულ ვარ მაგალითად, მიმმარტია ვინცხასე, სადღაც სახლი ქირით მომიძებნია, მაგრამ რა გადავიხადო იმ ქირაში, ისიც არ მაქვს, არ მუშაობთ არც ერთი. კონკრეტულად ესე იგი ამ ადამიანმა მაინც უნდა მიმართოს სამინისტროს, ჩვენ ვართ ადგილობრივი სამსახური, ჩვენ შეგვიძლია მაგალითად თუ არა საშუალება რომ ამ ადამიანმა მიმართოს ზუგდიდის და უსასრულობის გამო, ჩვენ ასეთი პრაქტიკაც გვაქვს რომ გაუადვილოთ, ჩვენთან ტოვებანამ განაცხადს და ვაგზავნით სამხარეოში. საერთაშორისო ორგანიზაცია აირექსის ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში ჟურნალისტი, მედია კონსულტანტი დაჩი გრძელიშვილი დღეს სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღას სტუმრობდა. მან ვებ-გვერდისა და მენეჯმენტის შესახებ ტრენინგი ჩაატარა. იგი ასევე შეხვდა მედია წიგნიერების სტუდენტებს და მათთვის მასტერ კლასი ჩაატარა. ტრენინგის მონაწილეები მეცხრე ტალღაში ჟურნალისტიკასა და ვიდეო ოპერატორობის კურსებს ეუფლებიან. დღევანდელი შეხვედრა ჩატარდა აირექსის ახალი მედია ინიციატივის პროგრამის ფარგლებში, რომელიც G-Media-ს პროგრამის ერთ-ერთი ნაწილია. ჩვენ ქონდა გარკვეული კონსულტაციები ვებ-გვერდთან დაკავშირებით, მენეჯმენტის განვითარებასთან დაკავშირებით. შემდეგ კი მქონდა პატივი შეხვედროდი მედია წიგნიერების მოსწავლეებს, ესე ვთქვათ, და გაუზიარე მათ ჩემი მცირე გამოცდილება. ეს ჩაგვიტარდა მასტერ კლასი, ისე შემდეგაც ჩვენ მივიღეთ ძალიან დიდი სტიმული ჩვენი პროფესიის შესახებ და კიდევ გავიგებ ბევრი რამ, თუ როგორ უნდა გავაკეთო ჩვენ სიუჟეტები, უნდა აირჩიოთ სიუჟეტის ორი სახე. დღეისათვის სულ ეს იყო. მე ამით ორშაბათამდე გემშვიდობებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.